ახლა ერთი ნაბიჯით წინ უნდა წავიწიოთ და მსოფლიოს ყველა რეგიონში ვიმუშაოთ LGBT თემის ადამიანის უფლებების მხარდაჭერის წასახალისებლად. იმ ქვეყნის ლიდერებს, სადაც ადამიანებს აპატიმრებენ, სცემენ, სჯიან მხოლოდ იმისთვის, რომ ისინი განსხვავებული ორიენტაციის არიან, მივმართავ გაითვალისწინონ. ლიდერობა ნიშნავს შენი ხალხის მხარეს დადგე, როცა ის მოგიწოდებს. ეს ნიშნავს იცავდე თითოეული მოქალაქის ღირსებას და მისი დაცვისკენ მოუწოდებდე სხვებს. ეს ნიშნავს შექმნა ისეთი კანონმდებლობა, რომელიც ყველა მოქალაქეს თანაბრად დაიცავს. უფრო ნათლად რომ ვთქვა, მე არ ვამბობ იმას, რომ განსხვავებული ორიენტაციის ადამიანები დანაშაულს არ ჩადიან. ისინი ისევე როგორც ჰეტეროსექსუალები ჩადიან დანაშაულს და როცა ამას აკეთებენ, მათ პასუხი უნდა აგონ ამაზე, მაგრამ არასოდეს არ უნდა აგონ პასუხი საკუთარ იდენტობაზე, როგორც დანაშაულზე. ყველა ქვეყნის ხალხს მივმართავ და ვეუბნები, რომ ადამიანის უფლებების დაცვა თქვენი მოვალეობაცაა. განსხვავებული ორიენტაციის ადამიანების ცხოვრებაზე ზეგავლენას მხოლოდ კანონმდებლობა არ ახდენს. ზეგავლენას ახდენს ის, თუ როგორ ეპყრობიან მათ ყოველდღიურ ცხოვრებაში ოჯახის წევრები, მეზობლები, ნაცნობები. ელეონორა რუზველტი, რომელმაც უდიდესი წვლილი შეიტანა მსოფლიოს მასშტაბით ადამიანის უფლებათა განვითარებაში, ამბობდა, რომ ადამიანის უფლებები ჩვენი უახლოესი გარემოდან იწყება, სახლიდან, ქუჩიდან, სკოლიდან, სამსახურიდან. ეს ადგილები თქვენი სივრცეა, თქვენს ქმედებებზე, თქვენს იდეებსა და იდეალებზეა დამოკიდებული, რამდენად დაცული იქნება ადამიანების უფლებები თქვენს გარშემო. და ბოლოს, მსოფლიოს LGBT ქალებსა და მამაკაცებს მივმართავ, სადაც არ უნდა ცხოვრობდეთ და როგორიც არ უნდა იყოს თქვენი გარემოება. განურჩევლად იმისა, მხარს გიჭერენ თქვენს გარშემოყოფები თუ უბულებელ ყოფილი ხართ მათ მიერ. იცოდეთ, რომ თქვენ მარტო არ ხართ. იცოდეთ, რომ მთელ მსოფლიოში არიან ადამიანები, რომლებიც მხარს გიჭერენ. ისინი გამეტებით იბრძვიან იმისთვის, რომ ბოლო მოიღოს იმ უსამართლობას და საფრთხეს, რომელიც თქვენს წინაშე დგას. ეს ასეა ჩემ ქვეყანაში. თქვენ მოკავშირე გყავთ ამერიკის შეერთებული შტატების სახით და მილიონობით მეგობარი გყავთ ამერიკელ ხალხს შორის. ობამას ადმინისტრაცია იცავს LGBT ადამიანის უფლებებს როგორც ადამიანის უფლებათა პოლიტიკის განუყოფელ ნაწილს და როგორც ჩვენი საგარეო პოლიტიკის პრიორიტეტს. ჩვენ საელჩოებში ჩვენი დიპლომატები შეშფოთებას გამოხატავენ ზოგიერთი კანონმდებლობისა და შემთხვევების შესახებ და პარტნიორებთან ერთად მუშაობენ ადამიანის უფლებათა დაცვის გაძლიერებისთვის. ვაშინგტონში, სახელმწიფო დეპარტამენტში ჩვენ შევქმნით ცალკე სამუშაო ჯგუფი, რომელიც ამ საკითხზე ზრუნავს. უახლოეს მომავალში ყველა საელჩოს ჩვენ უზრუნველყოფთ ინსტრუმენტებით საქმიანობის გასაუმჯობესებლად. ასევე შევიმუშავეთ პროგრამა, რომელიც მყისიერ დახმარებას ითვალისწინებს LGBT ადამიანის უფლებათა დამცველებისთვის. ამ დილით ვაშინგტონში პრეზიდენტმა ობამამ ხელი მოაწერა პირველ სამთავრობო სტრატეგიას ქვეყნის გარეთ LGBT ადამიანების უფლებათა დარღვევების წინააღმდეგ საბრძოლველად. ამ კუთხით მუშაობა სახელმწიფო დეპარტამენტსა და მთავრობაში უკვე მიმდინარეობს. პრეზიდენტმა საზღვარგარეთ მყოფ ყველა სამთავრობო უწყებას უბრძანა გააძლიერონ საკუთარი საქმიანობა LGBT სტატუსისა და ქცევის კრიმინალიზაციის საწინააღმდეგოდ. გაზარდონ ძალისხმევალ, ტოლვილი და თავშესაფრის მაძიებელი LGBT ადამიანების დასახმარებლად. უზრუნველყო ის, რომ ჩვენი საგარეო დახმარება მოიცავდეს LGBT ადამიანების უფლებების დაცვას. ჩართონ საერთაშორისო ორგანიზაციები დისკრიმინაციის წინააღმდეგ საბრძოლველად და მყისიერი რეაგირება მოახდინონ LGBT ადამიანების უფლებათა დარღვევების შემთხვევაში. ასევე სიამოვნებით მინდა განვაცხადო, რომ სათავეს ვუდებთ ახალ გლობალური თანასწორობის ფონდს, რომელიც მსოფლიოს მასშტაბით ხელს შეუწყობს არასამთავრობო ორგანიზაციების მუშაობას LGBT საკითხებზე. ფონდი მათ დაეხმარება დოკუმენტირებაში, ადვოკატირებაში, კანონმდებლობის როგორც ინსტრუმენტის გამოყენებაში, ბიუჯეტის მენეჯმენტში, კადრების ტრენინგში, პარტნიორობის განვითარებაში, ქალთა და ადამიანის უფლებებზე მომუშავე სხვა არასამთავრობო ჯგუფებთან. ჩვენ $3 მილიონი გავიღეთ ამ ფონდისთვის და იმედი გვაქვს, რომ სხვაობით შემოგვიერთდებიან მის მხარდასაჭერად.
ქალები და კაცები, რომლებიც LGBT ადამიანის უფლებებს იცავენ მტრულ გარემოში, რომელთაგან რამდენიმე ახლა აქ ჩვენთანაა, მამაცები და თავდადებულები არიან. ისინი იმსახურებენ ჩვენ დახმარებას. ჩვენ ვიცით, რომ გასავლელი გზა ადვილი არ იქნება. წინ დიდი სამუშაო გველის. მაგრამ ბევრმა ჩვენგანმა საკუთარი თვალით იხილა, რამდენად სწრაფად შეიძლება ცვლილება მოხდეს. ჩვენი ცხოვრების განმავლობაში დამოკიდებულება განსხვავებული ორიენტაციის ადამიანების მიმართ შეიცვალა. ბევრმა ადამიანმა, მათ შორის მეც, წლების განმავლობაში გაიხმავა ცოდნა ამ საკითხზე ფიქრის, მსჯელობის, დებატების, დიალოგების და გეი ადამიანებთან პირადი და პროფესიონალური კონტაქტების დამყარების საშუალებით. Personal and professional relationships with people who are gay. This evolution is evident in many places. ასეთი პროცესები ბევრგან შეინიშნება. მაგალითად, დელის უმაღლეს სასამართლოს მოვიყვანთ, რომელმაც 2 წლის წინ ჰომოსექსუალობის დეკრიმინალიზაცია მოახდინა და განაცხადა, ერთი პრინციპი, რომელიც ინდოეთის კონსტიტუციაში ძირეულია, ეს მისი ინკლუზიურობაა. ოდნავი ეჭვიც არ მეპარება იმაში, რომ LGBT ადამიანების უფლებების მხარდაჭერა წარმატებული იქნება, რადგან ბევრ ახალგაზრდა ადამიანს კარგად ესმის. ყველა ადამიანი ღირსია ღირსეულად მოპყრობის და პატივისცემის. განურჩევლად იმისა, თუ ვინ არის იგი, ან ვინ უყვარს მას. ამერიკელი ხალხი ერთ ფრაზას იყენებს, როცა ადამიანის უფლებათა დაცვისკენ მოვუწოდებთ. იყავი ისტორიის მართალ მხარეს. ამერიკის შეერთებული შტატების ისტორია ხალხის ისტორიაა, რომელსაც მუდმივად უწევდა უთანასწორობასა და შეუწყნარებლობასთან შეტაკება. ჩვენს თავზე სასტიკმა სამოქალაქო ომმა გადაიარა. ხალხი ყველა მხრიდან უერთდებოდა კამპანიებს ქალთა, ადგილობრივი მოსახლეობის, ბავშვების, შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანების, იმიგრანტების და სხვა უფლებების დასაცავად. მარშირება თანასწორობისა და სამართლიანობისთვის გრძელდება. ისინი, ვინც მხარს უჭერენ ადამიანის უფლებების განვრცობას ისტორიის მართალ მხარეს დგანან და ისტორია პატივს მიაგებს მათ. ისინი კი, ვინც ადამიანის უფლებების შეზღუდვას ცდილობს, მცდარ პოზიციაზეა. და ისტორია ამასაც დაიმახსოვრებს. ვიცი, რომ ის, რაზეც დღეს გესაუბრეთ, ბევრ კითხვას გააჩენს, რომელზედაც მოსაზრებები კვლავ ჩამოყალიბების პროცესშია. როგორც ეს არაერთხელ მომხდარა, საზოგადოებრივი აზრი შეთავსებადია ჭეშმარიტებასთან, უცილობელ ჭეშმარიტებასთან. რომ ყველა ადამიანი დაბადებითგანვე თავისუფალი და თანასწორია საკუთარ ღირსებებსა და უფლებებში. ჩვენ კიდევ ერთხელ დგავართ გამოწვევის წინაშე, რეალობად ვაქციოთ საყოველთაო დეკლარაციის სიტყვები. მოდით ვუპასუხოთ ამ გამოწვევას. მოდით დავდგეთ ისტორიის მართალ მხარეს, ჩვენი ხალხის მომავალი თაობის მხარეს, რომელთა სიცოცხლეზე ისახდენს გავლენას, რასაც ჩვენ დღეს ვაკეთებთ. მე მჯერა, რომ მიუხედავად იმისა, თუ რამდენად გრძელი იქნება გზა ჩვენს წინაშე, ჩვენ მას წარმატებით გავივლით. Successfully together. დიდი მადლობა.